მეგობრებო, დღეს უკვე დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო თამაშით. ცოტათი საშიში, მაგრამ დიდად არა. მოკლედ, ვნახე მეც ეს თამაში, უყურებდი და მომეწონა და ეხლა ვაპირებ რომ გადავიღო მეც. აი ესენი გადმოვატრიალოთ. ანუ School Boy Runaways პრინციპი არის School Boy Run-ი რა, მაგრამ ის უკვე დავხურე და მოდი ეხლა ამაზეც გადავიდეთ. გუშინ Roblox-ი გადავიღეთ. და დღეს გადავიღოთ ეს რისი გასაღებია? ეს ავიღოთ. და ეს გავაღეთ, всё. აქ რაღაც მახეებია დაგებული. წავედით. კაი, აქ რეები შიგნით თევზი. შევჭამეთ ეს თევზი. თევზების კოლექციას ვაგრავებთ, მე მგონი. კაი, ეს ჩაკეტილია. ამითაც ვერ გავაღებთ. კაი, საბაკა. კაი. მოდი აქ წავიდეთ ისევ. აქ უბრალოდ მახეებს არ წამოვეგოთ. ეს რა არის? არ ვიცი. რაღაცის პაროლი უნდა ავკრიფოთ. მოდი ჩვენ ისევ შევიდეთ, აქ არაფერი დაგუშავებია ვითომ. აქ არაფერი არ მოჩა. არ არის და თევზი, ესეც მეორე თევზი. უბრალოდ რაში მინდა ეს თევზები არ ვიცი. ვა, თოვლის გუნდა. ვა, რაღაცებს კოლექციას ვაგროვებთ მეგობრებო. ეს ისევ ჩაკეტილია. აქ არაფერი. და რაღაცა არის შიგნით. შიგნით რაღაცა არის, მაგრამ ნუ კაი. აქ არაფერი. ძაღლო ჩუმად რა. აქ ვედროში არაფერი არ დევს, როგორც ჩანს არა. ამასაც ვერ ვქაჩავ. ჩუმად. არა, არა, არა. ფუშინი ამ ძაღლმა დაყეფა რა. ეს ისევ ესე დავდოთ როგორც იყო. ვახ, მოკლედ რა, ეხლა ვიღაც კაცი უნდა მოვიდეს. არა და არაფერი დაგვიშავებია ეხლა ისეთი რა. ოპა, აი ეს არის ვიღაცა. რა გინდა რა? Huh? Well, wait a second. Something's wrong here. წავიდა ბიჭო კიდე კაი. აუ ეს ძაღლი კიდე რა, რით ვერ გაჩუნდა. აქედან ამასაც ვერ ვაღებთ. კაი, აქ რო შევიხედოთ ეხა, რამეს დავინახავთ? როგორც ჩანს ვერაფერს. აი ისევ გავიდეთ, მოდით მარად. ძაღლო ჩუმად რა. ყვირილი მინდა ეხლა, რომ შემომივარდება ის კაცი, დამიწყებს ცემას და ეხლა სად მაქვს იმის თავი რომ ვიჭიდავო ეხლა მაგას. თან რა აზრი აქვს? აა ეს რაღაც ისეთი, ამას ვერ ვატრიალებთ? რა? არ ვიცი. აქ აღარ დევს თევზი. რა იყო? ერთი თევზი დაიჭირა ამ კაცმა წასული რო იყო? არ ვიცი. ხო მეგობრებო, დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწეროთ არხი აუცილებლად. ხო, დღეს ვაპირებ, ხო, დღეს დავდებ ორ ვიდეოს.. არ ვიცი, შეიძლება დღეს ორი ვიდეოც დაიდოს, არ ვიცი, ამიტომ აქტიურობა გვინდა რა. ასე რომ ლაიქს იმსახურებს ეს ვიდეო აუცილებლად. გუშინ Roblox-ი გადავიღეთ და დღეს შეიძლება მეორე ვიდეოც დავიდოს, ამიტომ ვნახოთ. კაი. ანუ შეიძლება არც დავდო, მაგრამ ვნახოთ რა, შეიძლება დავდო კიდევაც. ასე რომ გააქტიურეთ, ამიტომ ზარის ღილაკები, რომ მოგივიდეთ ნოტიფიკაცია, როგორც კი ვიდეო დაიდება. ნუ კაი, ეხლა სიმართლე გითხრათ, ვერ გავიგე, ესე წრეებზე დავდივარ და რას ვაკეთებ, მაგრამ ეს აქ ბძინავს ეხლა ჩვენ? საცოდავი ეს კაცი, ნახე ეს რა არის. ბიჭო, აქ არაფერი არ არის. ამ ერთსაც ვერ ვიღებ. ბიჭო, რაღაცა კოდი ხო უნდა ჩანდეს მახსოვს რა, თქვენ თუ იცით მითხარით აუცილებლად. ხო მეგობრებო, ზოგი ისე უყურებთ ვიდეოს, რომ ნახულობთ და არ ალაიქებთ და არ იწერთ ახლს და თხოვნა არა დაალაიქოთ რა, უფრო ხშირად დავდოთ ჩვენს ვიდეოები. თუ გინდათ. კაი, წავედით. აუ ეს ძაღლი კიდე აქ რა ნერვებს მიშლის. შუმად, შუმად. წავედით ესე აქ. თან ეხა არაფერი არ ამიღია ისეთი რა. აქ რამე არ არის? არა. ამას რაღა გასაღები უნდა? ნუ არ ვიცი. ეს ავიღოთ, აი ეს რაში გვინდა ეხა? ამ ეს ნუ შევიტანოთ ეხა. ესე არა. არ ვიცი ეს რაში გვჭირდება და ვაიმე. ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ ახიებზე, ეს დავდოთ ისევ თავის ადგილას. არ მჭირდება არაფერში. რაო, ანტონ, ხო, ნუ ვერ ვიღებ. აუ მეგობრებო, გავიჭედე რა, თან არც ვიცი რა უნდა გავაკეთო ეხლა აქ მე რეალურად. ფანარიც არა გვაქვს თან. ფანარიც არ გვაქვს მეგობრებო თან, რომ აუ ესენი გამოვაღოთ აბა. იქნებ რამე იდოს აქ. არაფერი არ დევს. როგორც სქულბოიში. ამას ვერ ვაღებ? ამას ვერ ვაღებ. საწოლის ქვეშ არ მაქვს რამე? არა. აქ როგორც ეხლა არაფერი არ იდო საერთოდ. ვა, ჩავრჩით აქ მგონი. აი, გავიდეთ ისევ. რა გაეწყობა? ძაღლა, ჩუმად რა, არ დაყეფო. აუ, ახლა მე რო ესე მოვიდე, ეს ძაღლი დაყეფს უეჭველი და აზრი არა აქვს. ბიჭო, რა გაითამაში არის ეს გრაფიკები ისე? ნახეთ რა მაგრა არის გაკეთებული. მე თქვენი აზრით ეს თამაში ჯობია თუ სქულბოი? რავი, დაწერეთ კომენტარებში. ნუ სქულბოი ვინც შექმნა, სქულბოი რანენი ვინც შექმნა, მაგათი შექმნილია ეს თამაშიც რა. ყველაფერს რაღაცა უნდა მოკლედ რა. არ ვიცი რა შეიძლება გავაკეთო ეხლა მე აქ რომ. რაღაცა შრიფტი უნდა ვეძებო, კედლებზე რამე არ წერია, ან ეს რა არის ეხლა? აა, ჯობია აქ არ გვინდა არაფერი არ გვესაქმება. აუ, ვინ არის ეს კაცი? ნახე, სად გვაძინებს? ნახე რა ოთახში ვართ, კედლები, რავი, მახეები, ძაღლი, რა ვიცი, ჯოჯოხეთში ვართ. ოპა, რა გავაკეთე ეხლა მე? რაღაცა გავაკეთე აშკარად და ეხლა აქედან აქ რამე ჩანს? არა, არაფერი არ ჩანს აქ საერთოდ. ანუ რამე არ არის ხო აქ? არა, რაღაცა ავანთე მგონი. აქედან ერთი წუთით ნახე. ობობის ქსელები მეგობრებო, ნახეთ რა მაგრა არის უბრალოდ თამაში გაკეთებული. თან ნახეთ ობობის ქსელებში ვიხრჩობით. აუ რა არის ეს? კაი, ისევ გავიდეთ გარეთ, მაგრამ სად დავდივარ არ ვიცი. შუმად ძაღლო რა. ოპ. წავედი, წავედი, წავედი და ძაღლმა ვერ შემამჩნია ე. აქ რაღაც ყუთია, მაგრამ არ გვინდა. ძაღლო, გავალ ეხა აქ. აუ, კიდე! მეგობრებო, ნახეთ. თევზი არის ძაღლთან. ანუ ეხა აქ უნდა ვეძებოთ თევზები. ე კიდე ცოტა საინტერესო გახდება. ანუ ეხა მე უნდა ავიღო რამე ისეთი, სიტყვაზე ხორცი ან რამე, რომ ამ ძაღლს დავავდო და ის თევზი მოვპარო. კარგია. რაღაცებს ვხვდები უკვე ჩემითაც, მაგრამ აი რაღაც თევზი? აუ, იქ თევზი მეგონა იქ. არ ჩანს არაფერი. კაი, წავედით. ამას ვერ ვიღებ. წავედით. შუმად, შუმად, შუმად. რა გააკეთე? უბრალოდ დაგვიღრინა და გაჩუნდა. კაი, ეხლა ვრისკავ, ნახეთ რას ვაკეთებ. My leg! აუ, მიკბინა? აუ, რომ მომაჭამა ფეხი. აუ, თუ გამოგივარდი ეხა მან მეორე ფეხი. My leg! აუ, რა მინდოდა ჩემი? არა, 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 მეგობრებო, ამ კაცს რომ. მოკლედ მეგობრებო, ეს კადრი ამოვჭერი. რესტარტი, არა რა, მოკლედ აქ დავასრულოთ, მოდით დღევანდელი ვიდეო. ხაზზე არა ვარ მეგობრებო, მოკლედ აქედან არანაირად უნდა გავიდე რა, იქნებ თქვენ მაინც იცოდეთ დამეხმარეთ ან რამე ვიდეოს უყურებ რა, ეხა რესტარტის მიცემას აზრი არა აქვს. გემშვიდობებით და ვეცდები დღეს მეორე ვიდეოც დავდო და აუცილებლად დავალაიქოთ ვიდეო, რადგან რაც შეიძლება მალე ავიდეთ 100 გამომწერზე, 100 გამომწერზე კარგი რაღაცეები იქნება..